გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ case opening-ის გადაღებას CsGoNet-ზე და როგორც ხედავთ, დღეს გვაქვს $299 ისევ და ისევ და ისინი და ისევ ეხლა გული ქრომის ხმა შევუწე, მაგრამ ეხლა მიკროფონის ხმის შეწევა დამოუწყო მე მომპატიეთ. ცოტა უწე ხოლმე ანახევარზე დავაყენოთ. მოკლედ, ლოგი მიდის საკაიფოდ კომპეტივით. Imena bolona tili gamak dasagebi velodebit remonts remontis dasrulebas uprostorat da srul saxes minda ro anu srul saxe ganakhot ram dgomareoba shignit da zogadad ra xteba vapshe da ragimebi gvaqs tkmaunda ar vizaxit megoreo tkmaunda davai let's go re ra xteba ak ra caseebia ra xteba ra dujenia ra vitareba Ravitareba, ka? Utari Nino, fire serpent, damig demetki, Nino, Kalashnikov minda, Nino, emotridag, dotaji Azimovi, Nino, opa, Ozda, Uza, Ozda, Ozda, Dulash, Samuz Dolar dog, the one, Nihari Nasibe, oh, shit, man. Cf men zan magari nu $400 picho danis case ma daaklus gadarekit vinme to zan gadzvirebulia magis bebo gavatkhovi khalkhi vegar aqs nitam danis case ras asqnit kide ver gvigdebs iset sakaifo ragatseebs aha upgrade chi dagdo butterfly chem da chven akhere derebi dagviqara uqure bicho amne is qo $340 ჩემი ხო არ მეყადავებით ბიჭო არა ისე მეჯიკი არის ხოლმე იმენა რა აჰა ძმაო შეიყვანე დადე მიდი შედი დადე პროფიტი აჰა ერთი პროფიტი დადე აა ესე მინდოდა ზუსტად ძმაო იმენა ეხა ის უკვე ჩემთვის არაფერი აღარ არის $300 და $400-ზე ტილაობა იმენა ვეტილავები უკვე ამ $300-ებს ჩემი გაი თქვენ ისე არ ითამაშოთ რა თქმა უნდა ეგეთ რაღაც ეგეთ რისკიან რაღაცებს არ შევეხოთ ვაფშე არ შევიხედოთ ეგეთ кейში no just don't do not do it ბაზარი არა რეკლამები მეواسება იმენა YouTube-ზე რეკლამები მაგარ მაგრა დასწორებს ძალიან აჰა დავაი აკრები ამდის fire serpent-ის გვაქ ძალიან მაგარი დანები გვაქ ძალიან მაგარია ეს ორი ცალი არსება The lorry, the holy. Ormuzdarwa, Chejerobit is leva. Chejerobit is leva. Tasakai pod. Dawai, modi. Awa kitnahere, big table, the dig blazes. Ama fasting oxnut. Idirti. Dawai, how old is him? Red is boom the dog dips. Shukwan the dog dips. Aye, Clay. Dana. It's all about you, manager. It's Gela. Yes, who are God? No one has $400. You. Mudi khayt sira uknat. Shevi na khod. Eti kai kontrakti mo khodot. Eti ati sal davat realot. Samuzda $100. Upgrade kiara da kontrakti mina me. Davai, Mudi. Давай, დასხე $100-იანი. Კარგი იყო. ერთი ცოტა კოდ. Და ვნახოთ აბა ეხლა რა სიზავს. Давай. Მოდი. Შენიერი, ეხლა აპგრეიდები გავაკეთოთ. Აუ, დიგ ბლეიზის ფასი სად არის გაქცეული? Ხო არ გადაო, მიდი აბა. Ვაიმე. Mari ta dig blaze ro da upgrade ot ai amaze ve ra. Ara. Dove karambit lori? Ara. Karambit lori ar gvaqops, vapshe ar gvaqops. Blaze gvina davai, modi. 50%-ში davai, midi. Davagdet? Ar gadakhvide. Why me bicho rakna? Ah.
პრიზმა. ასაუნდი გათიშული ბოკ. All in AVP-ები. All in. Ანუ ვაგდებთ მინიმუმ $1000, ანუ ვაგდებთ $2. Давай, $400. აი ეს кейსები. Давай. Давай. Миди. $400 кейსები. Окей, პირველზე არ გაჭრა. Окей. Давай. Давай, მეორეც და $60 მიდის თვითონ დატრიალებაში. 60. Და ნახოთ. ვაიმე, მეთქი გააჩერა. მეთქი გააჩერა. ხო არ გადავ, მიდი რა. თითქმის $200 უკვე წავაგეთ. მიდი რა, თხო რა გადადი რა. აი ერთი ცალი ხომ მაინც შეიძლება რომ ერთი დააგდოს, ორი არ მინდა, ერთი. Давай. Миди ра. Киде არ არის ბიჭო. აი აქეთ მაინც 60-იყო ერთი ძალიანი. Короче, ერთი ძალი თუ გამოჩდა, ესე იგი უკვე ის არის რა. უკვე ცუდი სამ ა. ნახე ბიჭო რა. მოდი ერთიც ა. ნახე ბიჭო რა, ნახე რა, გადაო ბიჭო. მოდი აღარ გავურისკოთ, ერთი პატარა აპგრეიდი მინდა. Use balance და stop idisia $. აჰა, შენიერი დანა. მიდი. ჩემი მე გადავები ბიჭო, კარგი რა. ერთადერთი შანსი ხო გვაქვს ქულებით გავხსნათ რამე. აი ეს. დავაი. აი ხო დააგდოს აქედან რომელიმე. აი ეს ორი. ავაი, მოუღნიშნოთ ეს ორი და შეკვეთა მივცეთ. ჩემი ფეხები, აპგრეიდი. $37 კარგი იყო და $50-იანი გვინდა. 70. Давай, ეხა მაინც დააგდე, მოდი. აჰა, ეგ ერთი კარგია, მერე $68. Try again. შეხა ჩვენ გვინდა $100. Давай, კალაშაში, давай, მოდი. აჰა, ეგ ორი. კარგი, $100 ავარტყით უკვე. ეხლა ჩვენ გვინდა stop idisia $. Try again. Da ჩვენ გვინდა ეს თათმანები. ძალიან კაი თათმანებია. ყვითელ სკინებს უხდება. ეგ უკვე 3. ეგ უკვე 3. კარგი არის. Try again. $37 დავიწყეთ. ეხლა $200. Давай, free hand. ამას არ აგდებს ხომ? ეხაც რო დააგდოს. კიდე დააგდო. კარგია. ეგ უკვე 4. ეგ უკვე 4. ეხლა უყურე. Sell. ეს უნდა გავყიდოთ ეხლა. ეხლა ჩვენ გვინდა რამე აი ერთი $30 თემა, მომწოს YouTube-ზე რეკლამები, კარგია. ერთი $20-იანი ბალანსით რო გავუწიოთ სადღაც აი ესე. და ნახოთ აბა. კიდე დააგდო ბიჭო, ხო არ გადაო. Давай, $60. 600 არა. Кайოს $70. Ага, აი ესავები. Ара, $27 არა, ბიჭო. Კიდე დააგდო, ხო არ გადაო, ბიჭო. ეგრე მოიხო და? ვა! ბაის მინდა, სკინი მინდა, აი ამავებში, მოდი. Ага, ეხა ხო წააგო. Так, $250 მინდა მე არა. $300 მინდა ბალანსით.
balance it. Da. Davagdot ra. 750 dollars რომ საინტერესო გვაქვს? აი 750 dollars უკვე საინტერესო რაღაცები ჩდება. Big Blaze. Давай, ხეთქეთ. Აი სტრაფად რო ტრიალებს, მაგრამ არ მიواسება ხოლმე. აი, ხო თქვი, ბიჭო, აი სტრაფად რო დატრიალდება, ჩათვალე რომ აი მე 99% არა, აი მე არა გდებს რა. არა და აი 33 დოლარიდან ნახე დამხელაზე დავქვა შეიმენა 230 დოლარზე ავედი. აი ეს ნენელა ითამაშით მეგობრებო რა. აი ნენელა ითამაშით რა და რასაც მოიგებთ გაიტანეთ უეჭველი, არ გაუღურდეთ. შეგახსენებთ ჩემ პრომოკოდს, ეს არის holy. Holy 95% გემატება ჩარიზულ დახასტუსკინზე. წარმატებებს გისურვებთ ყველას და აბა კარგად ვანებოდეთ. გათამაშებაში მიიღეთ მონაწილეობა უეჭველი, დააჭირეთ აი აქ. Და ეს მითითებები შეასრულეთ უეჭველი და ეს სკინები თამაშდება, ნახეთ ბიჭო, ახედე პროსტა ნახე რა სკინები დებს. შეხედეთ პროსტა. აბა კარგად იყავით. Bye bye.